Milani, Paris, New York, და ჩვენ. Კარგი მოსასმენია. Მოდის მეგაქალაქების მიყოლებით ქართველები თუ უცხოელი სტუმრები უკანასკნელი დღეების განმავლობაში სწორედ საქართველოს მოდის კვირეული სიახლეებზე, მინუსებზე თუ დადებით მხარეებზე მსჯელობდნენ. 4-დღიანი Fashion Week-ის შესახებ ბევრი და ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავებული აზრი გაჩნდა. Ყველა დიზაინერი, რომელიც იყო წარმოდგენილი საქართველოს მოდის კვირეულზე, ყველა მათი კოლექციები გადავა Grato Passage და სამშაბათიდან უკვე ყველა შეუძლია მივიდეს და ეს ყველაფერი ნახოს Grato Passage-ში. ძირითადად სტუმრებს პატიჟებდნენ დიზაინერები, ამიტომ ყველა ის მოვიდა, ვის მოსვლის სურვილი ჰქონდათ მათ. მე პირადად ძალიან ყველაფერი ვარ. Salome Amanatashvili's collection is set to be cartouli elferis matarebeli gakhuldat, rogorc tslevandeli fashion week. Martalia designers cartouli targi ar gamouqenebia, magram tavat sakutari samosi ase sheaphasa. Tumtsa rogorc ramodenime sva dizaineristvis, Salomestvisats didi mnishvnelova sezons ar khonia. Ეს პატარა არის მოდის კრიტიკოს, რომელიც ყოველ დღე აკრიტიკებს დედას. ამ კოლექციას დაიხარჯა ზუსტად 2 თვე და 2 თვის ბევრი უძილო ღამეები, არა მარტო ჩემი, არამედ ჩემი გუნდის, ვინც მუშაობდა. ეს არის ქართული თემა, უბრალოდ სრულიად გამორიცხული არ არის ქართული თარგი აღებული, ქართული თემა, ორნამენტი, მასალა და ასე შემდეგ. Მომდევნო ჩვენებამდე ბოლო შანსი გამოვიყენეთ იმისათვის, რომ კომპეტენტური პირებისგან ზოგადად მოდის კვირეული შეფასებები მოგესმინა. სამწუხაროდ ბევრმა კომენტარის გაკეთებას თავი აარიდა. ალბათ უმეტესობას ჯანსაღი კრიტიკის შესახებ არაფერი სმენია. საერთო ჯამში დიზაინერების დონე ძალიან დაბალია. რა ძალიან სამწუხაროა იმ ხრივ, რომ ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ განვითარდეს ეს სფერო, მაგრამ გამოდის ისე, რომ ეს სფერო არ ვითარდება. ამიტომ, რა თქმა უნდა, ყველანაირ მოდის კვირეულებს საქართველოში აზრი ეკარგება და ტყუილა ენერგიის და ფულის ხარჯვა. ყოველწლიურად მე ვფიქრობ, რომ რაღაც კარგისკენ მიდის და იხვეწება და ნუ ვიცი, მე იმდენად მიყვარს ეს სფერო, რომ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვითარდება და თან ამდენი Fashion Week-ი რო არის, ეს უკვე რაღაც ხო წინსწრება მე ვიცი. ძალიან მიხარია, რომ იხვეწება. ჩვენს მეურ ამას სწავლობს და კარგია მართლა. მართლა ძალიან განსხვავდება ყველაფერი. არა და თვითონ ყველაფერი ერთად იგივე, ანუ გარემოც და ყველაფერი, მაგრამ წლევანდელი მაინც უფრო სხვანაირია. დიზაინი უკეთესი? ისე როგორ არის? ალბათ უკეთესი. ვერ იმდენად სწრაფად მოხდა ყველაფერი. იმდენად თუ გადამერეზე ვიყავით, რომ შეფასებას აი ისე რომ დავჯდეთ აი რომელი უფრო უკეთესი იყო ნეტა, აი ვერ ზვასწრებ. მე ძალიან მომეწონა ეს, კარგი იყო ჩემი აზრით. შენ რომელი მოგეწონა და ისეა ჩვენ? ავთანდილი ინფორმალი. აი გოლახტილი გოგოში. ავთანდილი რა თქმა უნდა. პირველ რიგში დიზაინერების სიმცირე, ანუ შაშან უფრო ბევრნი იყვნენ ვიდრე წელს. ეს რისგან არის გამოწვეული, არ ვიცი. უკეთესი რომ საღამოს ეწყებოდა ცოტა ჩვენებები. ხო, ანუ ის ჯობს რომ იყოს თქვა 3 ან 4 ჩვენება მაქსიმუმ დაიწყოს საღამოს, იმიტომ რომ ხალხი უფრო ადვილად მოდის თქვა ვისაც სამსახურია და ფიზიკურად ვერ ახერხებს ან ასე შემდეგ. ანუ ეგ არის კარგი რომ საღამოს იწყება და კარგი იქნება რომ გადანაწილდეს დღეებზე, ანუ 3-4 ჩვენება და თქვა უფრო მეტი დღე ვიდრე 2 დღე და 14 ჩვენება. იმის გვას ვერ გავბედავთ, რომ მოდის კვირეული სტუმრების ნაკლებობას განიცდიდა. ეს წმინდა წყლის სიცრუე იქნება. თუმცა წინა წლებისგან განსხვავებით კაფეისებული მოდის კვირეული წელს ნაკლებად ცნობილი სახეებით იყო სავსე. მათ ვინც ჩვენ ყოველთვის გვაინტერესებს, პატივი მხოლოდ კონკრეტულ დიზაინერებს დასდეს. დღეს ვის ჩვენებაზე ხარ მოსული, ვის დადე პატივი? დღეს ატელი ინფორმალი და ქეთი ჩხიკოძე. ცნობილია რომ ძალიან მიყვარს ქართული დიზაინერები. რატომაც ისე დაემთხო რომ ავთანდილის ნაკლები პრინციპში ერთი კაბა მაქვს და უფრო მეტად მაქვს ატელი ინფორმალის. წელს გამოვიდა ისე რომ დღეს შემძელი მარტო მოსვლა. ეს არის ჩემი მეგობრის ქეთი ჩხიკოძის პაკაზი და ველოდები მთელი გულით და სულით მაინტერესებს ძალიან. მე ვიცი მე მგონი კარგი არ არის ცუდი. მე მაცია ის რაც მომწონს. მე დავეხმარე შერჩევაში, ზატრიალი. ყოველდღიური უცნაური ჭრილებითა და ფიგურებით გაფორმებული კოლექცია ხშირად ყურადღების ცენტრში ექცევა. ატელიე ინფორმალი იმას ყოველთვის ახერხებს, რომ საკუთარი სამოსი სწორი ფორმით მოგვაწოდოს. ტენდენცია, რომელიც არა მოდის სამყაროს, არამედ თბილისელ მომხმარებელს უთანხმდება და შესაბამისად ფასდება. ამათი ფანი ვარ, ესენი არიან უნიჭიერესი ადამიანები, აი არ ვიცი. ხდება ხოლმე რომ რაღაც ნაჭრები ჩემ გულში ზიან და იმიტომ ჩვენი ინტუიცია ესეთი იყო რომ მწვანე ფერი ძალიან აქტუალური და იქნება
ავტომატს მწვანე ფერს მიენიჭავა უპირატესობა. სამწუხაროდ არ ყოფილა მის ჩვენებაზე ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს მწვანე ფერი და ჩვენი ფერი ჩვენი საერთოდ დამახასიათებელი ეს ნიშა არის ფერადი იყოს კოლექცია და შესაბამისად ესეც ესეთი ფერადი იყო. თავაზობ ზამთრის კოლექციას, იგივე ინფორმალური ხალისიანი ფერებით. Შარშანდელი სტუმრიანობის შემდეგ ცოტა მოვიწყინეთ კიდეც. თუმცა ერთი საციხარულო ამბავი მოდის კვირეულის ბოლო დღეს გავიგეთ. ლელა კულიანს იტალიურმა მოდის სახლმა კონტრაქტი გაუფორმა. ჩვენების მერე დამეკავშირდა იტალიური მოდის სახლი არის Between Design Home. Milanში მდებარეობს მისი წარმომადგენელი და პირდაპირ შემოთავაზეს კონტრაქტის გაფორმება. და თქვა უნდა ეს Fashion Georgian Fashion Week-ის წყალობით ხდება ეს ყველაფერი. რამოდენიმე სახელი უცხოელი სტუმრებისთვის უცხო აღარ ყოფილა. დიზაინერი, რომელმაც სწორედ საქართველოს მოდის კვირეულის წყალობით გაიდგა ფესვები პარიზში, ამ შემთხვევაშიც მოწოდების სიმაღლეზე გახლდათ. ქეთი ჩხიკვაძის ქალური დახვეწილი სამოსი ყოველთვის რაღაც სავიზიტო ბარათს ატარებს. დიზაინერი იმითაცაა ცნობილი, რომ საკუთარი ჩვენების ბოლოს პოდიუმზე თავად გამოდის და საკმაოდ წარმატებულადაც. ეს შლაპები წლევანდელი ტენდენცია. ალბათ თან იმიტომ დავიხურე, რომ გამორჩეული ყოფილიყავი სხვა მოდელებისგან. პირველ რიგში ეს ფეშენ ვიკი ძალიან წყნარად, ყველანაირი ზედმეტი შეცდომების გარეშე მშვიდად პროფესიონალურად ძალიან კარგად ჩაირა, ალბათ ამეთანხმებით და თავარი რაც არის, რომ დიზაინერებს კოლექციები იყო გაცილებით კარგი და ძლიერი. Ну, ეხა გავაკრიტიკებ, ეს ჩვენ ვიცით როგორ გავაკრიტიკებ და ნუ მანამდე არის ეს კრიტიკა და არჩევა და აზრის კითხვა და ეხა საბოლოო ჯამში არაჩვეულებრივია, ეხა მე ძალიან მომწონს და ყოველთვის ვიტყვი რომ ძალიან კარგი. სწორედ ქეთის ჩვენებით დაიხურა Georgian Fashion Week 2011. 13 დიზაინერის გაზაფხული ზაფხულის კოლექციები 4 დღის მანძილზე ქართველმა და უცხოელმა სტუმრებმა ნახეს. შეფასებები? მოდით ერთად გადავავლოთ თვალი პარიზის და მილანის მოდის კვირეულებს. მერე ისიც გავეხსენოთ, რომ საქართველო პატარა ქვეყანაა და ბოლოს იმედი დავიტოვოთ, რომ მომდევნო Georgian Fashion Week-ი კიდევ უფრო კრეატიული, საინტერესო და პომპეზური იქნება.